ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩემს მონატრებულ მეგობრებს, რომლებიც ძალიან მიყვარს, გილოცავთ. ბავშვებო, რაღა ბავშვებო, დიდებო უკვე. მაშინ იყავით ბავშვები, მე რო გაგიცანით. გილოცავთ 2026 წელს. მინდა რომ გისურვოთ ეს წელი იყოს თქვენთვის ყველაზე დიდი წარმატების მომტანი, ბედნიერების წელი და ყველაფერი საუკეთესო მემეტება და მინდა თქვენთვის. უღრმესი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და მინდა რომ ეს წელი იყოს ყველასთვის ბედნიერების, სიხარულის, ყოველივე საუკეთესოს მომტანი თქვენთვის პირადადაც და უღრმესი მადლობა. მადლობა. ვეთანხმები 100% და მე დავამატებდი, რომ ძალიან გვიხარია სულ თქვენი ნახვა და თქვენთან მოსვლა და მოკლედ ძალიან ბედნიერები ვართ ამ ახალ წელსაც, რომ თქვენთან ერთად ხვდებით. მიხარია, რომ წელიწადი დავიწყე თქვენთან ერთად. ამაზე მაგარი რა უნდა იყოს. თან დროსთან ერთად თქვენი ხმებიც იცვლება და ისე ერწყმის ერთმანეთს შესანიშნავად. მოკლედ დათო ევგენიძის ულამაზესი სიმღერა შეგვისრულეს რატი გელოვანმა და მარიტა ხვედელიძემ. ასეთი ტკბილი, სასიამოვნო მუსიკალური დღე დილა მოგიწყეთ ჩვენც მათთან ერთად. რამდენი წელი დამიწყია მათთან ერთად და რამდენი წელი გამიცილებია ამ ორ უნიჭიერეს ადამიანთან ერთად და კიდე სხვებიც იყვნენ ეხლა ისე რო არ გამოვიდეს რომ მაინც და მაინც ეს ორი მყავს ეთერში და ამათ ვეფერები დავქნა ეხლა. კეთილი მადლობა და აბა თქვენ იცით, დრო და დრო შემოგვიარეთ სიახლეებით მუსიკალური. გელოდებით. ესეც ასე.